Acaba tesar etsem mi demek siz video kabut ilin numarı etsem mi? Ama video kabut ilişi yaksın. Editable polis. Saz dedik mi sürülü modelleri bak tabi. Bir olu kişi şey yok nedir? Ayme Ubralo modeli. Magal tespit siyoz playini. Yardan akın adı ile saç gibi olup eri. Segmente bir kavukrot. Da editable polis ile kadar uydet. Bir olu kişi alta bulutu kadar olak. JT kabut şap karşıya seleksiyiz. Hazırız. Ayfat şartal. Marjina gülak stava cermas. Convert to a double poly. Am şimdi gamu ayes menu. Rats ina video kutul şi gamu yigene mera ara mixniya. Bir oli aris modelis vertesevi. Vertesevi aris. Certi lebi modelis. Romelis akav şirips poligonevs. Ertman etan. Binaydan am modelis. Beuri segmentevi arda utovet. Masak skoldu otki vertexi. An otki damakav şirebel certi lebi. Magalitistuis ეს რო გავყოთ შუაზე ანუ რო დავამატოთ კიდევ ერთი პოლიგონი აქ კიდევ ორი ვერტექსი დაემატება რადგან ორი გადაკვეთის წერტილი გვაქვს აქ 1 და 2 და მათი მოძრაობით შეგვიძლია ჩვენ ფორმა შევცვალოთ ჩვენ მოდელს მის მენიუში ხვდება shrink და grow და ეს ნიშნავს წერტილების მონიშნის გაზრდას და დაბადრავას. მაგალითად თუ grow-ს დავაჭერ კიდევ ორი ცალი მონიშნა მასთან ყველაზე ახლო მყოფი წერტილები. Და ხოლო shrink-ს დავაჭერ პირიქით. Უფრო აპატარავებს იმ ვერტექსების რაოდენობას, რომელიც მონიშნული აქვს. ჩამოდიოთ დაბლა და წინა ვიდეო თილში რამოდენიმე ჯერ გამოვიღეთ wield-ი თუ მოვნიშნეთ ორ წერტილს და wheels გამოვიყენებთ, ის ამ ორ წერტილს გააერთიანებს, როცა ეს ციფრი რაღაც რაოდენობას მიაღწევს. Ანუ რაც უფრო ახლოა, მაგალითად ეს ეხა როგორც ხედავთ, დაახლოებით 65-ზე რომ მიდის, ერთდება. მაგრამ ესენი უფრო ახლოს მივიტანოთ ერთმანეთთან ეს ორი წერტილი და ისევ ცადოთ ამის დაკავშირება. დაახლოებით 9-ზე რომ მიდის, უკვე ერთიანდება ეს წერტილები. Wheels-ს ხშირად გამოვიყენებთ. ამიტომ მაგის დავახსოვროთ როგორ მოქმედებს. რა თქმა უნდა შეგვიძლია თვითონ ღილაკს დავაკლიკოთ და ისე გამოვიყენოთ ეს ყველაფერი. მე თითქმის ყოველთვის სეტინგებიდან ვაკეთებ ამ ყველაფერს. რიცხვის მიხედვით. ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი ღილაკებს ახსნით ჯერჯერობით რაც ხშირად გამოვიყენებთ და უკვე შემდეგ ვიდეო გაკვეთილებში მოდელირებას რო დავიწყებთ, თუ რაიმე კონკრეტული ღილაკი დავჭირდა, იმასაც გადავხედოთ. ამ შემთხვევაში ო ვილდი დაგჭირდება. გადავიდეთ ახლა შემდეგზე. რომელიც არის edge-ები და თუ vertex-ები პოლიგონების გადაკვეთის წერტილებს ნიშნავს, მასზე მოქმედება შეგვიძლია ამ იარაღით vertex-ებით, edge-ებით თვითონ პოლიგონებზე მუშაობა შეგვიძლია. პოლიგონი არის ხაზი, რომელიც მოდელს ყოფს სხვადასხვა სეგმენტებად. მაგალითისთვის, როგორც წინას გავაკეთეთ, ეს ორი ერთხელ გადავჭრათ connect-ით. Და თუ ერთ ცალ პოლიგონს მოვნიშნავთ შუას და მასზე ვიმოქმედებთ, ხედავთ როგორ იცვლება მოდელი. კიდევ შეგვიძლია ესეც გადავჭრათ. და ამაზეც ვიმოქმედებთ. და დაახლოებით უკვე მიხვდებით როგორ შეგვიძლია მოდელირება დავიწყოთ. Კიდევ არსებობს ტექნიკა, რითიც შეგვიძლია გავზარდოთ თითოეული მოდელი, მაგალითად კიდეს თუ ავირჩევთ, შრიფტს დავაჭერთ და ის წამოვიღებთ ამას. მას მოემატება ფორმა მოდელს. შრიფტს დაჭერეთ. შეგვიძლია გამოვზარდოთ სხვადასხვა კიდეები. შრიფტს არ დავაჭერთ, რა თქმა უნდა. უბრალოდ ამოძრავებთ ამას, მაგრამ შრიფტს დაჭერასთან ერთად თუ გამოვწევთ, შეიპები ემატება. როგორც წინა ვერტექსებს, ჩვენ გვაქვს შრინკი და grow. ანუ თუ grow-ს დავაჭერთ, მის ახლო მყოფ პოლიგონებს მონიშნავს შრინკით პირიქით. მაგრამ ასევე გვხვდება ring-ი და loop-ი, რასაც უფრო ხშირად გამოვიყენებთ. Ring-ს თუ დავაკლიკებთ, ჩვენი მონიშნული პოლიგონიდან მის დიაგონალზე მყოფ პოლიგონებს შეიძლება რომ მონიშნოს. როგორც ხედავთ, ყველა მონიშნა აქ და ეხა შეგვიძლია connect-ით შუაზე გადავჭრათ სუმთლიანი. მარტო ეს ორი ცალი რო ქონოდა მონიშნული და connect-ი და connect-ის დავაჭერა, მხოლოდ აქაჭრიდა. რაც დაარღვევდა მოდელის ტოპოლოგიას.
ტოპოლოგიას ერთად შემდეგ ვიდეო კონფერენციაში ახსნით. ეს არის რინგი, როდესაც დიაგონალზე ნიშნავს ყველაფერს. რინგი თუ მის მოპირდაპირე მხარიდან იწყებს მონიშნავს, ლუპი მის გარშემო იწყებს, ანუ რომ ვერტექსების მიმართულებით გადაკვეთის წერტილებისკენ ცდილობს რომ მონიშნოს ყველაფერი. Თუ დავაჭერთ ლუპს, ეხა არაფერი არ მოინიშნა, იმიტომ რომ მხოლოდ ერთ განზომილებაში გვაქვს მონიშნული. დავუშვათ მოვნიშნოთ ესეც. Და თუ დავაჭერთ ლუპს, ხედავთ რომ მისი მიმართულებით გააგრძელა მონიშნა და აქამდე მონიშნა. ეხლა გამოზარდოთ და დაინახავთ რა ადგილი ქონდა მონიშნული მას. შორტკატი თუ გინდა რომ რინგი გამოიყენოთ, არის ერთხელ ხაზს პოლიგონს რომ მოვნიშნოთ, შეგვიძლია შრიფტს დავაჭიროთ და უკვე მეორეზე თუ მივალთ აი ამ პოლიგონზე, როგორც ხედავთ, ყვითლდება ის ადგილები, რომელიც მოინიშნება ამით. შრიფტს ხელი არავუშვათ, ისე ყვითელი რო გახდება დავაკლიკოთ და როგორც ხედავთ, ფაქტიურად რინგი გამოვიყენეთ ამ ღილაკის გარეშე. ანუ თავიდან ნიშნავთ იმ პოლიგონს, რომელიც გვინდა. შემდეგ ვაჭერთ შრიფტს და ვირჩევთ მიმართულებას, რომელ მხარეზეც გვინდა რომ პოლიგონები მოვნიშნოთ. Ve şimdi bu köşeyi uzla connected kavcırat. Ana oxen shortcut'it ringi როგორ გამოვიყენოთ, მაგრამ თუ გინდა რომ ლუპი გამოვიყენოთ, ვაჭერთ controls და ორჯერ უნდა დავაკლიკოთ მარცხენა ღილაკი და მონიშნას და მონიშნის ამ მხარეს, რომელიც გვინდა. რა თქმა უნდა, შეგვიძლია საპირისპირო მხარესაც გავაკეთოთ, control და დავაკლიკოთ ორჯერ. Ასე იგივენაირად მონიშნა, როგორც ლუპის შემთხვევაში გავაკეთებდით ამას. Უბრალოდ ლუპის ეს უფრო ნელია ღილაკით, უნდა მოინიშნოს 1, შემდეგ მეორე და მეორე უნდა დავაჭიროთ ლუპს. Და ამ შემთხვევაში 1 თუ მონიშნული გვაქვს, უბრალოდ კონტროლს უნდა დავაჭიროთ და ორჯერ დავაკლიკოთ ამ მხარეს. დროთა განმავლობაში როცა მოდელირებას დაიწყებთ, ეს ყველაფერი გუნდის მეხსიერებაში გაგიჟდებათ და ძალიან გაგიადვილდებათ, რეფლექსურად გამოიყენოთ ამ ყველაფერს უკვე და უკვე ამის შემდეგ ძალიან გაგიადვილდებათ ნებისმიერი მოდელის აწყობა. რა თქმა უნდა, როცა პრინციპებს გავიგებთ უკვე ყველაფერს. ახსენეთ სელექცია, შემდეგ გადავიდეთ ღილაკებზე. Execute-ს იხშვიათად გამოიყენებთ, რადგან დავუშვათ თუ გინდა რომ ეს მოვნიშნოთ და გავუკეთოთ execute setting-ებით. ის უბრალოდ იზდება. Şöyle bir memur tuğla başlıyor uçvalot. Da forma. Magramam sizi şöyle tatkan uygun ept. Robert sağ olun işte. Rahat imitom. Roş şirifli çay güzüle gibi kavak et at. Da böyle praktik oluyor iş. Edge-ებზე მუშაობის დროს ყველაზე ხშირად გამოყენებადი იარაღია connect-ი. აქამდე ძალიან ბევრჯერ დაგანახეთ როგორ ვიყენებთ ამ იარაღს. Ანუ შეგვიძლია ავირჩიოთ ის edge-ები, რომელიც გვინდა რომ გავჭერათ და ვაჭერთ connect. გვაქვს აქ ერთი არჩეული. Თუ გვინდა რომ მეტი სეგმენტი დაემატოს, ვაჭერთ კიდევ ერთხელ და ორჯერ იჭრება, სამჯერ და ასე შემდეგ, რამდენიც გვინდა, იმდენი შეგვიძლია გავაკეთოთ. Მაგრამ ფრთხილად იყავით ხოლმე. დიდი რაოდენობის პოლიგონებმა შეიძლება გამოიწვიოს თქვენი კომპიუტერის გაჭედა. ამიტომ მითუმეტეს დაწყებების სტადიებზე უმჯობესია low poly-ით დავიწყოთ, ანუ low poly modeling ნიშნავს დაბალი პოლიგონებით მოდელირება. რის შემდეგაც დროთა განმავლობაში ავწერთ ამ სირთულეს და თუ დაბალი პოლიგონებით ვისწავლეთ კარგად მოდელირებას, ბევრად ადვილად ვისწავლეთ მაღალი ხარისხის მოდელების აწყობასაც. და შეიძლება არ დაგჭირდეთ, რადგან დაბალი პოლიგონების მოდელებიც საკმაოდ გამოსადეგარია. Დავუშვათ გავჭერათ ეს და როგორც ხედავთ, გვაქვს ჩვენ დამატებით 4 სეგმენტი, რადგან 4 ნაწილი გვაქვს ახლა. Face-ების მიხედვით 1 2 3 და 4. შემდეგ, არამარტო უბრალოდ გაჭერა შეგვიძლია connect-ით. მისი პოზიციების დარეგულირება შეგვიძლია. მაგალითად, კიდეებთან მივიდანოთ დავუშვათ გარე ხაზები ან ცენტრისკენ. რაც სხვადასხვანაირ ეფექტებს გამოიწვევს. მაგალითისთვის, ეს არის connect ღილაკი. Wield-ი როგორც vertex-ების შემთხვევაში აკავშირებს ორ პოლიგონს ერთმანეთთან. ამისთვის
Şöpmet ahali objekte, magazet kutu. Da çavuşalot, esiz editable polish kada uqanot. Da çavuşalot da uşat. Es hazi, es. Da gündaro es ori da uakavşirot. Tu da klikep tertxel, da kontrols da acert, şegizlet. Suhan ebis mer poligonsas da acirot. Da isiz moinişneva. Ratkom onu mardu poligonu bize aramış olup ses, kola perze muş olup, tu kontrol sarı olup da ise de ayıcı kapıstı, rağat sebis monişunas. Sati tavu çekizde de tu olis monişuna. Neha tu avir çevit wield setting apps, ama gillak sada avuzo tam rizks. Ertmenten da gavşirde bay, sorry. Ez de zina videoda gotil şerogur çağı gönüşnet. Bridge çekizliya, ama useba ese tukat, sualsa stiv çevibiz. Magram ამ შემთხვევაში კარგი აზრი არ არის ბრიჯის გამოყენება, რადგან სამი ცალი კუთხე გვაქვს მარტო. ტოპოლოგიაში უმჯობესია 4 ქონდეს ბრიჯი რომ გამოვიყენოთ. ამისთვის ერთ-ერთ გზას განახებთ, გრძელ გზას, რომელთაც შეგვიძლია ეს სიცარიელები ამოვასოთ. მაგალითად, ავირჩიოთ ერთი მხარე, როგორც აღვნიშნეთ, შრიფტით გამოვზარდოთ W შრიფტი. W არის იარაღი, რომელიც ამოძრავებს ამას. Mesela şimdi modu işlet misi çertiyle bi Wild'i tertmanitten daha vaka uşirot. Şimdi akla müvide anıtan çertiyle tan. Esolist daha vaka uşirot. Როგორცაც ეს ორი წერტილი დაკავშირდა და ეს ხარი ამოვისა. Შეგვიძლია მაინც ყოველ შემთხვევაში ეს ხაზებიც დავაკავშიროთ პოლიგონები. Ავირჩიოთ ორივე wield და უკვე დაკავშირებული ფაქტიურად. Უმჯობესი იქნება აქ თუ ინფორმაციას გამოვიტანთ მარცხენა მაღლა მხარეს, სადაც გამოჩნდება ყველაფერი, რამდენი პოლიგონი გვაქვს მონიშნული თუ ვერტექსი. Ეს რო გავაკეთოთ, პირველ რიგში 7-იან, ღილაკი 7-იანით შეგვიძლია სტატისტიკა გამოვაჩინოთ. Შემდეგ შევიდეთ views. Çamoydut viewport configuration. Gadavidat statistikashi. Takidan moodishot iseni, rats gvinda ro gamochdes sam statistikebshi. Pirveli tseria polygon counti, polygonis raodenoba, triangle count, edge count. Da srulis magier moodishnot selection. Anu rats monishnuli goks, an shegvizleva sarto averchet uketese, total plus selection. Anu srul ramdeni goks da plus ramdeni goks chven monishnuli. Akıllı tuğla uçurduğumuz nokta, vertexleri edge counti, şimdi triangle'li ararız astur olarak kondes topologi aşı amitom, çarptı tezet, ruarga mukçis rame, da polizogat polygon counti ki vatan, da apply, da okay, Robert çaldı teha chance, ragox monishnuli, eset zert xaziya, da eset. Anu, როდესაც ვილდით ეს წერტილები გავაერთიანეთ აქ, ეს ორიც დაკავშირდა. Იგივე გავაკეთოთ აქ. Მოუნიშნოთ ეს, შრიფტით ამოძიოთ. Ertmanetan როგორც არ უნდა დავახლოოთ, ეს არის სამი წერტილი, რომ მოვნიშნოთ, გვიწერს ვერტსები, დაბლა ვერტს და 3. ანუ მონიშნული გვაქვს 3. ამიტომ, ავირჩიოთ wield, ავწიოთ ეს მაღლა. Და უკავშირდებოდა უკვე ერთმანეთს, ოკეი. Ეხლა როგორც ხედავთ, გვაქვს 1. რადგან გაერთიანდა ეს 3 ერთ წერტილში. Და ბარემ პირამიდას გადავაკეთოთ ეს. Gide okey, doku gokus piramida. Auxen edges wieldi, ehe auxenat bridge, magalitat şevknat aym uti iso. Da da uşet masarakus, gada ogetes polit, editable poli. Za uşalt ertetim kare. Da avirçiot bridge.
და დაკავშირდა ერთმანეთს. ახლა მაგალითად რომ მოვნიშნოთ ეს მხარე გვაქვს ერთი ცალი ინჯი მოდიშნული ამ მხარესაც და ამ მხარესაც. Ანუ ისევ შეიკრა ჩვენი ყუთი რაც ჩვენთ. Topologiyas როცა ახსენთ, კონფერენცი საკმაოდ ხშირად გამოყენებადია. Ay magalitistvis tu gvinda ro kutxe moambgvalot da upro meti detali shevzinot shegvzlia ushet comfort gavzardot ramsi ganeze gvinda amis gaketeba da moumatot detalebi amas zalyan khshirat gamoiqenot ameton daimakhsovt ro urketeba ay ანუ ფაქტიურად ყველაზე მეტ მენიუს იარაღს აქ გამოვიყენებთ edge-ის იარაღში. Ну, attach-ში და detach-ში ყველას აქვს ეს თითოეული მოდელი. ახლა მაგალითად თუ გვინდა რომ ეს დავაკოპიროთ. ეს ორი არის, მაგალითად ავუშვით copy. ეს ორი არის ცალ-ცალკე მოდელი. მაგრამ ერთ-ერთი რო გავხსნათ, გადავიდეთ modifier tab-ში, ავირჩიოთ attach, ავირჩიოთ მეორე მოდელი. ეს ორივე იქნება ახლა ერთი მოდელი. ანუ რომ მოძრავთ ორივე იმოქმედებს. Და საპირისპიროდ შეგვიდა გავაკეთოთ, თუ გვაქვს გამოყოფილი მოდელები, შეგვიძლია აი ამ ელემენტით ავირჩიოთ ერთ-ერთი. მაგალითად გვაკლიკებს და საცდაო ელემენტს ნიშნავს. Და შემდეგ უკვე detach. Და დავარქვა სახელს რაც გვინდა. Okay. ახლა მხოლოდ ერთი გვაქვს მონიშნული. Ანუ საცდაო მოდელებად გადაიქცა. Şimdi gadavide tuqa border'ze. Oğlan şamtkhovis es tsavushalot ekha. Border-i aris is edge-ebis ertobleoba, romelis ertiandeba sitsarielis dros. Ay magalitat. Es tu aris erti tsali edge marto, marjona mkhare, qvela ertat sadats tsarielia modelshi. Ano sadats sruldeba modeli, ukve aris border-i. Ertkhad aklikebit mtkhlianat modishis am qolapers da shriftit rogorc border-i shamtkhovshi sheguzle mtkhlianat gamouzardot es. აი მსგავსად. ამასაც კონტ შედარებით შეიძლება გამოვიყენებთ, მაგრამ მაინც გამოსადეგარი არაღია, უნდა ვიცოდეთ რას აკეთებს. შემდეგი არის უკვე პოლიგონი თვითონ, ანუ ფეისებს ამით ნიშნავთ. Satitao edge-ების შორის ზედაპირს და მის იარაღებს ხშირად გამოიყენებ, მაგალითად მონიშნოთ ეს ნაწილი და დავაჭიროთ extrude, რაც გამოზდის ის რამხელაც გვინდა იმ მოდელს. Კიდევ გვაქვს bevel-ი, რომელიც ხშირად გამოიყენება ასევე. რომელიც არა მარტო გამოზდის, შეუძლია ზომაში შეამცირდეს ან გაზარდოს. გაზარდოს და დააპატარაოს. და საპირისპირო მხარესაც კი შეუძლია შევიდეს. Bevel-ით მე კიდევ გამოვზარდოთ მაგალითად extrude-ით. ასე რომ ფორმებს გვაძლევს. ანუ extrude-ით უბრალოდ ზრდის მოდელს, bevel-ს შეუძლია დიამეტრშიც გაზაროს და შეამცირდეს. ანუ კიდევ ერთი ფუნქცია ემატება bevel-ს. Inset-ი წინაზე როგორც აუხსენით. შემდეგნაირად მოქმედებს. Bevel-ის მსგავსად, მაგრამ მხოლოდ ერთი ფუნქცია აქვს მას. ანუ იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ bevel-თაც. თუ მის პირველ პარამეტრს 0-ზე დავაყენებთ. მაგრამ რა თქმა უნდა, თუ მხოლოდ ეს გვჭირდება, უმჯობესია inset-ი გამოვიყენოთ. Flip-ი რო აღიხსნათ რა არის? პირველ რიგში უნდა აღიხსნათ face-ი რას ნიშნავს, ანუ face იგივე სახე არის მოდელის ის მხარე, რომელიც მთავარია, ესე ვთქვათ. და გამოიყენება მოდელირებისთვის. შიდა მხარე, მაგალითად თამაში რო ჩავაგდოთ, შეიძლება საერთოდ არ გამოჩნდეს და გამჭირვალე იყოს. ამიტომ აი მაგალითისთვის რო განახოთ, შეგვიძლია მარჯვენა ღილი კი დავაჭიროთ. შემდეგ object properties და back face call. Okay. ახლა როგორც ხედავთ, შიდა მხარეს ვერ ვხედავთ. მაგალითად ეს რომ მოუწიოთ ახლა აქეთ ამხარეს ხედავთ, აქეთას ვერა. მაგრამ თუ ამას
მოვნიშნოთ და შემოვატრიალებთ flip. Ეხა მხოლოდ ამ მხარეს ხედავთ და ამას ვერა, რადგან უკანა მხარეა ეს, ხოლო ეს წინა მხარე. Ანუ flip-ი ამისთვის გამოიყენება, რომ წინა მხარე ისეთ პოზიციაში დავაყენოთ, რომელიც ჩვენ გვეწყობს. Darça erti iyarakı romantik aris elementi elementi var da ötre gaz aşık ama yani ne var odi satsı kalk salke uli modeli romantik am modeli seyre ya eğer tu çöğün şu aşı satgat kavciri tam models ve tavşil tamas es olur faktör et sat salke ya da sat salke modişna şey uzeli ya element radgan es olur da kavşir bu lagar aris da tu gün dar oes salke u model kam oğut robot sahuxen detaçı çöğü uzeli es kavak etat. Ანუ ელემენტი მაშინ გამოიყენება, როდესაც გვაქვს გამოყოფილი მოდელები, რომელიც არ უკავშირდება სხვა მოდელს, მაგრამ საერთო ჯამში ერთი მოდელის წევრები არიან და მაგაში გამოიყენება ზოგადად ესე არის. ანუ ზოგადად ენდემოდელს სრულ გავთიშოთ, ეს ისე იქცევა როგორც ერთი მოდელი, რადგან ერთი მოდელის წევრები არიან ორივე ელემენტი. იმედი ახსენეთ editable poly ასე თუ ისე და მიხვდით როგორ შეგვიძლია მოდელირება მოახდინოთ სხვადასხვა ობიექტებზე, ხოლო შემდეგ ვიდეო გაკვეთილში უკვე დავიწყებთ რეალური ნივთების აწყობას, მოდელირებას, რითიც ვისწავლით მოდელების პრინციპებს და პრაქტიკულად გამოვიყენებთ მას. აქამდე თუ პრინციპებს ხსენდით და იარაღებს, როგორ რა მუშაობდა, შემდეგში უკვე დავიწყებთ ისეთი რაღაც აწყობას, რომელიც უკვე იქნება პრაქტიკული და შეგიძლიათ სხვებს ასაჩვენოთ რა ააწყეთ 3D Max-ში. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხე და მომავალ შეხვედრამდე.